შოთა ჯაფიაშვილი, გიორგი ბექაური, main event. მებრძოლები მიესალმენ ერთმანეთს, დაიკავეს კუთხეები და სულ მალე დაიწყება ჩვენი დღევანდელი საღამოს ბოლო დასკვნითი ბრძოლა. Round 1. ჯაფიაშვილი ამზადებს მოქმედებას. აგორიანი დაიწყო პრესავს მოტოქეს. ბექაური ინარჩუნებს დისტანციას. კარგად მოძრაობს ფეხით ჯაფიაშვილი. ორივე მებრძოლმა დგომში დაიწყო ბრძოლა. ბექაურის მცდელობა ორი ჰუკი. და შოთა სტილში 1-2. კარგი. აი ჰედკიკის მცდელობა ჯაფიაო კარგი. ბრავო. ეს არის ნამდვილი სანახაობა. კარგად მოძრაობს ორივე მებრძოლი. არ ჩერდებიან. დასამახსოვრებელი შესვლა ეხა ბექაურმა. ძალიან გაახტიურდა შოთა. ძალიან მაღალი დონე შემოგთავაზეს ბიჭებმა. კარგი ლამაზი კომბინაცია. ესე დგომის კლასი რაც გაცილებით ამაღელვებელს ხდის დღევანდელ საღამოს და ტანში კარგი ჩასვლა ჯაფიაშვილის შესრულებით. ასხი გასა დაცვალეს დარტყმაზე. ეს რა ხდება? კოსის ხედავ ბექაურის სახეზე ფრონტ კიკი. კარგი კიკი. ზიანი აქვს შოთას. ბრავო, კარგორიანი. კარგად მუშაობს ჯაფიაშვილი. ესავს არც ერთი ასtildeობს ჭიდაობას, თუმცა ბექაურს ქონდა მცდელობა ჭიდაობის, კარგად დაიცვა ჯაფიაშვილმა. მაღალ სართულზე მიმდინარეობს ორთა ბრძოლა. ორ წუთზე მეტი გავიდა პირველი რაუნდის დაწყებიდან. არგინარი მარცხენა ლოუკიკი და უპასუხა ბექაურმა. ჯები კარგი პასუხი. ტრიალში კი მეგობრებო. კიდე მოხდა. ძალიან კარგი შეტევა ჯაფიაშვილის სამიანი კომბო. სრულდება პირველი რაუნდი, ძალიან დაძაბული და ლამაზი ბრძოლა გვაჩვენეს ორივე მებრძოლმა. ეს რა იყო? ლამაზესი დარტყმა. 3 წამი. და გონგმა უშველა, ეს რა იყო? Ladies and gentlemen, შოთა ჯაფიაშვილი ტრიალში დარტყმა spinning back kick-ი. ტორნადო კიკი ეს იყო ნამდვილად ამაღლებელი მომენტი ჩვენს ოქტაგონზე. და ხელი ხონდა აფარებული, მაგრამ მაინც გაატარა. ძალიან ძლიერი დარტყმა იყო. გამორებაზე გამოჩნდება ჰედკიკის მცდელობა. გაცვლები. აი ხა ცადა და კარგად დატრიალდა ეს კარგი დაცვა. ძალიან საინტერესო მომენტები შექმნეს ბიჭებმა პირველ რაუნდში. შოთამ განსაკუთრებით. აი გაცვლები იყო აქ. ნამდვილად ჩეხაობაში არ ჩამოუვარდა ბექაურის და იმედი გვაჩვენებენ ოპერატორები spinning kicks. დაიწყო მეორე რაუნდი, ვერ მოასწარით. მეორე რაუნდი. ისე აქტიურად დაიწყო შოთა. და ნოკდაუნი იყო. კი, აშკარა ნოკდაუნი იყო, ის რაუნდი. აშკარა ნოკდაუნი იყო. წამოიღო შოთა ჯაფიაშვილმა, თუმცა ცოტათი უპირატესობა ჰქონდა ჯაფიაშვილს, მაგრამ ბექაურის ძალიან კარგად პასუხობდა, გაცვლებშიც მოარტყა, მაგრამ ჯაფიაშვილი უფრო აქტიური იყო, უფრო მეტი კომბინაციური იყო, პირველად მუშაობს. ჯაფიაშვილს ძალიან კარგ სტრაიკინგს აჩვენებს. კარგი აბერკატი. კარგი ფუტვორკით.
ძალიან კარგად დგას შოთა. ალბათ ბექაურმა უნდა ეცადოს ისევ შევიდეს. დგომში შოთა ჯერჯერობით აშკარად უფრო ძლიერად გამოიყურება, უფრო მეტ კომბინაციას აკეთებს ხელით, ფეხით. გარბებს. ელოდება ჯაფიაშვილი თავის მომენტს. ბექაური ვეღარ გამოიყურება თითქოს ისე კარგად. როგორც დასაწყისში. საკმაოდ ძლიერი დარტყმა მოხდა მას. ტრიალში ფეხის დარტყმა. ჩემი აზრით ბექაური უნდა იჭიდაოს. კი, მეც პროულია რომ დაიწყოს ჭიდაობა. აი ესეთი მომენტები უნდა გამოიყენოს. ჯაფიაშვილი იქნევს. აი ეს მომენტები უნდა გამოიყენოს ბექაურმა აუცილებლად. ტაიმინგში უნდა გათვალოს შესვლა. იღებს საპასუხო დარტყმებს და გასვლაში დამღლელია საკმაოდ, აი სადა შეიძლება მუხლით მუშაობას კარგი ჰუკი და აი პასუხები. ძალიან კარგი პასუხები ჯაფიაშვილის შესრულებით. აი ხლა ისევ კარგი ცნობა ბექაურის კარგად აკეთებს ბექაური თავის გასაკეთებას და ესე უნდა გააგრძელოს. ბოლო წუთი დაიწყება სულ მალე მეორე რაუნდის. ბექაური გადავიდა და აი კიდე სპინინგი. ამჯერად დაიცვა. დარწაკის ნაწილი მოხდა, ამიტომ არ იყო. ცოტა ახლოს იყო ეხლა. შეიძლება ბექაური. აი ხლა ისე დაცვა. ძალიან კარგი დაცვა. და აი შეიძლება მოწყვიტოს ჯაფიაშვილმა. გამოვიდა ბექაური. ძალიან კარგი ბიჭია ბექაური, რაც შემიძლია თქვა, სიმშვიდეს არ კარგავს. გიგმას მიყვება იმ ძიმედარყვის მიუხედავად. თუმცა ჯაფა არის ძალიან მაღალ პოზიციაზე. კარგი შეტევა. თუ ფორმით ეს მომენტია, შეიძლება პიკშია, ჯაფიაშვილი შეიძლება ითქვას. შეიძლება თავი არ დაიღალოს. დამთავრდა მორჩა მეორე რაუნდი. თითქოს ბექაურმა დაბრუნება შეძლო ბოლო წუთზე. გააქტიურდა. შუს ბექაური საკმაოდ შვიდად იბრძვის. აი ეს უნდა აღინიშნოს თითქოს ემოციურად ძალიან კარგად არის ბალანსი. კარგი დარტყმა მოხდა და რაღაც შეცდომა არ დაუშვია და პანიკაში ჩავარდებოდა რაღაც ზურგს მისცემდა ხელებს აიფარებდა სახეზე რაც საკმაოდ ცუდად შევიდოდა. ნახოთ მესამე რაუნდში რა მოხდება. ძალიან ბევრი მომენტი შექმნეს. ძალიან ბევრი დარტყმა გააკეთეს. ჯაფიაშვილმა ძალიან ბევრი ფეხის დარტყმა გააკეთა, რაც საკმაოდ დამღლელია. ნახოთ მესამე რაუნდში როგორ იმუშავებს, აი ეს მომენტი. დიდებული სპინინგ კიკი. და დარჩენილი იყო 7 წამი დროს გავხედე. შეიძლება დაგაჩერება, 7 წამი და ამიტომაც არა, აშკარად ღირსია რომ გააგრძელოს ბრძოლა. გიორგი ბექაურმა ნამდვილად ძალიან ლამაზი კულმინაცია ლევანდელი ლამაზის საღამოს. კვლავ გრძელდება დგომში სტრაიკინგი. ჯონა პირდაპირი შედარებით დავარდა ტემპი და მოსავლელიც იყო. ჩემ ეს ელოდებია მებრძოლები აფეთქებას და ან ერთიან მეორე ან ორივე ერთად. ახლა ბექაური გააქტიურდა. შოთა შევიდა, თუმცა დაიცვა ბექაურმა. ორივე ძალიან კაი ტეიქდაუნ დეფენსი აქვს. აი, კარგი დარტყმები. ამოცოცხლა ბექაური. აპერკატ. კიდევ ტეიქდაუნ. დეფენსი, კარგი დაცვა.
ძალიან სანახაობრივი ბრძოლის მომსწრენი გავხდით Young Warriors 13-ზე და ჩემი აზრით ესეთი ბრძოლა დაამშვენებდა უდიდეს ოქტაგონებს, როგორც არის Brave, Bellator, UFC და სხვა. ძალიან GFC-ზე შეიძლება ვიხილოთ, არა? შეიძლება GFC-ზეც რატომაც არა. გავხადოთ ფუტები და მოყვარულის ხელდაწყობილები ბიჭებს და ნამდვილი ომი გვანახონ. რაუნდი უფრო გათანაბრდა, თუმცა ბექაურს გამარჯვებისთვის სჭირდება ალბათ უფრო მეტი ამ ფინიში, ან რაღაც ძალიან დიდი ground and pound, knockdown-ები, რო გადაწოლოს. მაგრამ ჩემი აზრით მეორე რაუნდიც შოთამ წაიღო. კი, მეც ვფიქრობ. პირველი რაუნდი knockdown-ი იყო, შეიძლება 10 თვლა მიცენ. ისევე დაიჩაგრა. ჭიდაობა არ აწყობს ბექაურს. ბექაურს. არ აწყობს ჭიდაობა ბექაურს. 30 წამი ბექაურს აწყობს ახლა ჩეხაობა. კი. რო სხვა გამოსავალი არ არის და ამახსოვროს. დარტყმა თავი განსაკუთრებით ახლოს დრას ახლა შოთა უფრო დისტანცია უნდა დაიჭიროს. აი, შევიდა. შეიძლება დასრულება. საშიში და კარგი ლამაზი იყო. ბოლო წამები, აი, ხა უკვე ტანში გაატარა. ტანში გაუშვა. ძალიან ლამაზი ბრძოლა. ბრავო ორივეს. აპლოდისმენტები, ნამდვილად. საინტერესო და სანახაობრივი ბრძოლისთვის დასრულდა Young Warriors სამიტი, აი ულამაზესი ბრძოლით. ძალიან დაძაბული დინამიური ბრძოლით. ძალიან ლამაზი სანახაობა. ვიხილეთ ძალიან ბევრი ჭიდაობა ამ ივენტზე. იყო საბმიშენები, იყო ტექნიკური ნოკაუტები და ბოლო ბრძოლა იყო ნამდვილი სტრაიკინგი, კულმინაცია თან საღამოსი. არა, ძალიან ეფექტური დარტყმებით, კომბინაციებით. ყველა სარდუნდორი კარგები იყო. ეს აშკარად ვერ იტყოდი, რომ ასეთი ახალგაზრდა მოყვარული მებრძოლები ჩქოვდნენ, გამოსვლილი პროფესიონალების ბრძოლა აჩვენეს და ლამაზი ბრძოლაც. ვერ ვიტყვი, რომ საერთოდ არ ჭიდაობდნენ, იყო შესვლის არაერთი ბრძოლა, მაგრამ ორივე ძალიან კარგად დაიცვა თავი. რაუნდი ცოტა დრო არ იყო. თუმცა იცავდა თავს. ბექაური ხელების ზევით ჰქონდა. Ladies and gentlemen, after 3 rounds, we go to judges' scorecards for decision. The judges have scored this contest for the winner by unanimous decision, Shota Saakashvili. უეცავ შოთას შესანიშნავი ზონაზესი გამარჯვება. რეზულტატი